ეს არის აი ეს ადამიანები, ვინც დღეს აქ არიან. არ არის მარტივი, რისი თქმაც მინდა, ჩემი ცხოვრება მათეს და ამათ ჩემ შვილებს და შვილიშვილებს დაუკავშირებ. და სალომეს მინდა უთხრა, რომ მე ეს არის ჩემი შვილი, მეიმედება, იმედია ჩემი ხვალინდელი დღისა. აი ეს საფლავი არის ჩვენი წინაპრების. და თუ ვინმეს დღეს გაუხარდება შენი წარმატება მათე, შენი შეუღლება, ერთი იცოდე, რომ ეს ადამიანები არიან. და მე გადავწყვიტე, რომ ჩემი რძლისთვის აი აქ გადამიხადა აი ეს დღე, რომელსაც ბეჭდის გადაცემის. მათე ინგლისში გადასცა და მე კიდე სადაც დავიბადე სენაკში გადავცე. მაგრამ გადავცემ სენაკში დედაჩემის, მამაშემისა და ჩემი გამზრდელი ბებიის წინაშე. იქ აი თქვენ ნახეთ სურათი ბებიაჩემისა და დედაჩემის ერთად გადაღებული. ეს არის უშუალოდ ბებიაჩემის, დედაჩემის და უკვე შენი საჩუქარი. მათემ ხო აჩუქა, ახლა მე უნდა ვაჩუქო, ხო? ამიტომ არ ვიცი, ეს ერთი აქა ეს მეორე ეს მესამე ეს მეოთხე. ალბათ შენ ამა შენ შვილს გადასცემ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ესეც აქ არის. ეს კიდევ შენია. ეს არის მე პატრიარქმა მომცა დაახლოებით 20 წლის უკან მაჩუქა. ეს არის უშუალოდ პატრიარქის ნაჩუქარი, რომელსაც 20 წელია ვატარებ და ეს იქნება სალომეს ჩემგან საჩუქარი. თქვენთვის მეგობრებო, ის რომ დედის საფლავზე დღეს დედის გარდაცვალების დღეზე მოვიდა ბატონო გელადო, ჩვენ ყველანი მისი მეგობრები აქ შევიკრიბეთ, ეს არის ძალიან დიდი ნიშანი იმ ახალგაზრდა თაობისთვის, რასაც ბატონი გელა აკეთებს და რასაც ვაკეთებთ თვითონ ჩვენთაგან. იმ დღიდან დღემდე ხო ვართ? ხო ძმაკაცო? Porsche Panamera სალომეს უკვე დღეიდან ეყოლება და ეს იქნება მისი საკუთრება.